ვაგრძელებთ ეთერს და გაგაცნობთ ერთ სიახლეს კულტურის სფეროდან. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სააქტო დარბაზში შვეიცარიულმა მუსიკალურმა ბენდმა Alphorn Experience კონცერტი გამართა. მუსიკოსებმა მშობლიურ ფოლკლორულ ნაწარმოებთან ერთად თანამედროვე კომპოზიციები შეასრულეს. ჯგუფი Alphorn Experience 2009 წელს დაარსდა. ბენდის წევრების შთაგონების წყარო ტრადიციულთან ერთად მსოფლიოში აღიარებული მუსიკალური მიმდინარეობებია. ღონისძიებას საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, შვეიცარიის სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში გიუნტერ ბეხლერი და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. Georgia, it is a very lovely country. საქართველო ლამაზი ქვეყანაა, აქაური მთიანი ადგილები შვეიცარიას მაგონებს, თუმცა კლიმატი უფრო სამხრეთ ევროპულია. ხალხი თბილი და სტუმართმოყვარეა, რასაც ძალიან ვაფასებ. მომწონს ქართული სამზარეულო და ღვინო, სიამოვნებით ჩამავალ კიდევ ერთხელ სტუმრად, თუ მოწვევა მექნება. შვეიცარიის საელჩოს მინდა გადავუხადო მადლობა აი ამგვარი კულტურული გაცვლის მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ დიდი ბიუჯეტები საელჩოებში არ არის ხოლმე და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ამის საშუალება გამონახა.